მოგესალმებით, პატივცემულო მეგობრებო. ეს ვიდეო გადავწყვიტეთ გაგვეკეთებინა ჩვენი ახალი პროდუქტის შესახებ. საქმე ის არის, რომ 3 წელია მართვის აკადემია არსებობს და ძალიან ბევრი, ძალიან კარგი ადამიანი დაესწრო ჩვენ ტრენინგებს და ძალიან განსხვავებული ორგანიზაციებიდან, ძალიან განსხვავებული საჭიროებებით, ძალიან განსხვავებული გამოცდილებით, მაგრამ ერთი რამე ყოველთვის იყო უცვლელი, რომ ეს იყო ხალხი, რომელიც ცდილობდა გამოევლინა თავისი სისუსტეები, ან ის მხარეები, ის ასპექტები თავის პროფესიული საქმიანობის, სადაც არის განვითარების შესაძლებლობა და ნაბიჯები გადაედგა ამ მიმართულებით. ამის გაანალიზებით, ასევე იმ გამოცდილებით, რაც მივიღეთ ამ წლების განმავლობაში, გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა სრულიად ახალი ტიპის პროდუქტი, არა ტრენინგი, არამედ სემინარი, ორდღიანი, ორ სრულდღიანი სემინარი, სადაც ყველაფერი მოწყობილია ისე, რომ გავაანალიზოთ, თქვენ დაგეხმაროთ, უფრო სწორედ გაანალიზოთ, სადა ხართ მენეჯერული განვითარების თვალსაზრისით და რა მიმართულებით შეიძლება განვითარდეთ. ეს სემინარი ჩვენი აზრით არის ყველა მენეჯერისთვის, ვინც არის განვითარებაზე ორიენტირებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი თქვენგანი სხვადასხვა ასპექტში ამ სემინარის თემების გამონახავს, ასე ვთქვათ, თავის პრიორიტეტს და თავის აქცენტს. მაგალითისთვის ვისაუბრებთ სანაცნობო ქსელის განვითარებაზე. შეიძლება არასაკმარისად განვითარებული იყოს თქვენი სანაცნობო ქსელი, ან შეიძლება არასაკმარისს აკეთებდეთ მის გასააქტიურებლად და შესაქმნელად. არადა ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქტივია მენეჯერისთვის. ვისაუბრებთ კომუნიკაციის სტილებზე. ყველა მონაწილე წინასწარ გაივლის ტესტირებას DISC სისტემით, DISC სისტემით და მიიღებს თავის საკომუნიკაციო პროფილს. და ჩვენ გავაანალიზებთ და ვიმსჯელებთ იმის შესახებ, როგორ გხედავენ სხვები თქვენი საკომუნიკაციო სტილიდან გამომდინარე. ასევე ვისაუბრებთ პროფესიულ განვითარებაზე, თვითკრიტიკულობაზე და თვითმოტივაციაზე. საუბარი ასევე იქნება დროის მართვაზე. შეიძლება პროდუქტიულობაში არის პრობლემები გაქვთ და შეიძლება ვერ ასწრებთ საკმარისს, ასე ვთქვათ, და არა ხართ ნათლად ჩამოყალიბებული პრიორიტეტების შესახებ. ესეც უნდა გავაანალიზოთ და დავფიქრდეთ ამის შესახებ, ხო? მთლიანობაში ჩვენ ვამბობთ, ჩვენ საიტზე შეგიძლიათ უფრო მეტი დეტალი ნახოთ ამ ჩვენი სემინარის თემების შესახებ, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ორი დღე, რომელსაც თქვენ დაუთმობთ თქვენ თავს, თქვენს პროფესიულ განვითარებას და დაინახავთ რა ხარვეზები შეიძლება იყოს. გარდა ამისა, ეს იქნება ორი დღე გატარებული ძალიან მაგარ ხალხთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ ტრენინგებზე და ამ სემინარზეც უკვე ვინც გამოთქვა სურვილი დასწრების, ეს არის ძალიან მაგარი ხალხი, ძალიან კარგი გამოცდილებით, ძალიან კარგი აქამდელი განვითარებით და ჩემი აზრით ესეც ძალიან მნიშვნელოვანი პლუსი იქნება. სემინარს გავუძღვებით ორნი მართვის აკადემიის მხრიდან, მე და ქეთი ტყავაძე და შევეცდებით, რომ თქვენთვის შევქმნათ მაქსიმალურად პროდუქტიული გარემო ამ ორი დღის განმავლობაში. ეს შაბათ-კვირაა, 12 და 13 ივლისს ჩატარდება პირველი ასეთი სემინარი. შევქმნათ მაქსიმალურად პროდუქტიული გარემო, რომ თქვენ ამ, რა ვიცი, 12 საათში მიიღოთ რაც შეიძლება მეტი და რაც შეიძლება პროდუქტიული იყოს თქვენთვის ეს დახარჯული დრო და დახარჯული ენერგია. მოკლედ გელით, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა შეიძლება იყოს თქვენი შემდგომი პროფესიული განვითარებისთვის და მე ძალიან გამეხარდება თქვენი ნახვა მართვის აკადემიაში. დიდი მადლობა და დროებით.